ზოდიაქოს ნიშანი ვერ იტანს გულგრილობას და სიცივეს, როცა მის გრძნობებს არ აფასებენ. უხეშობა და მკაცრი ტონი, ის ძალიან მგრძნობიარეა თითოეულ სიტყვაზე. ღალატიდან ნდობის დაკარგვა, ანუ ერთხელ თუ გაუცრუე იმედი, სამუდამოდ იდებს გულში. უსაფრთხოების დაკარგვის შეგრძნება, გაურკვევლობა, დაძაბული გარემო. კრიტიკა, განსაკუთრებით კიდევ უფრო ახლობლებისგან, შეიძლება არ შეიმჩნიოს, არ გითხრას არაფერი, მაგრამ მას ძალიან ღრმად სტკივა. როცა მის გრძნობებს არ აფასებენ, ის ძალიან ბევრს დებს ურთიერთობებში და სიყვარულში და თავისთავად სანაცვლოდ იგივეს ითხოვს. და კიდევ იცით რა აღიზიანებს? იგნორი, როცა არ უსმენენ და როცა არ პასუხობენ. ყველაზე ძალიან ამ ზოდიაქოს ნიშანს აღიზიანებს, როცა მის გრძნობებს არ სცემენ პატივს. ყველაზე ემოციური და ყველაზე მეოჯახე, მაგრამ თუ გაბრაზდა ერთ-ერთი მეშინია ზოდიაქო კირჩხიბი. ხო და თქვენ არ გააღიზიანოთ კირჩხიბი, თორე მტრისას გაბრაზებული კირჩხიბი. თუ ეთანხმებით, დააკომენტარეთ.